Semeki energetikis regionuli asociacijas šekodras maspinslobs ori dgis ganmanlobaši svadasva koqnis tsarmomadgenlebi energetikis sektorshi arsebul gamozoebze imsjeleben šekodris parglebshi utskholis umrebi kartvel specialistebs gamozdilobasats gauziareben konferentsia dgis gaiskhna da khval dasruldeba gigabenia ashukebda sakitxs giga zirtad ra gamozoebze gaamakhules quratqeba dgevandel šekodraze da ra gamozdileba gauziares evropelma kolegebma kartvel kolegebs Energetikis maregulirebelta regionuli asociacija Evropisa da Aziis regionis kveqnebis maregulirebel komisiebs aertianebs, romlis ert-erti damfuznebeli sakartvelos energetikisa da tsqalmomaragebis maregulirebeli komisia. Ori dghis ganmavlobashi asociacijis momxmarebelta da satsialo bazrebis komitetis tsevrebi energetikis sektorshi momxmareblebis uplebebze bazris monitoringsa da komunikatsiis strategiaze imsjeleben. Utsqoeli stumrebi kartvel kolegebs energetikis sektorshi arsebuli problemebis gadaqris საკუთარ გამოცდილებას გაუზიარებენ. დღევანდელ შეხვედრაზე ითქვა, რომ საქართველოს ენერგეტიკის სექტორში განვითარების დიდი პოტენციალი აქვს. In Georgia you can ჩვენ ვსჯელობთ ისეთ საკითხებზე, როგორებიცაა მომხმარებელთა უფლებები, მომსახურების ხარისხი, ბაზრის მონიტორინგი და კომუნიკაციის სტრატეგია. ყველა იმ პრობლემის მოგვარება, რის წინაშეც დღეს საქართველოს ენერგეტიკის სფერო დგას, ჩვენ 25 წლის წინ დავიწყეთ. ყოველდღე უნდა შევეცადოთ, რომ უფრო და უფრო განვივითარდეთ. ვფიქრობ, საქართველოსთვის ეს ადვილი იქნება, რადგან საქართველო ევროპულ მიდგომებს იყენებს. დარწმუნებული ვარ, თქვენი ქვეყანა ბევრს მიაღწევს და ევროპულ ქვეყნებს გაუთანაბრდება. Semekis წარმომადგენლებმა შეხვედრაზე აღნიშნეს, რომ ქართული ენერგეტიკის მთავარი გამოწვევა ბაზრის ლიბერალიზაცია. მაია მელიქიძე აღნიშნავს, რომ ენერგეტიკის სექტორში კონკურენტული გარემო შესაქმნელად საერთაშორისო პარტნიორების გამოცდილების გაზიარება მნიშვნელოვანია. კიდევ ერთი მიმართულება, რაზეც უცხოელი და ქართველი სპეციალისტები ხვალ იმსჯელებენ, ფასის შედარების კალკულატორებია, რომელიც მას შემდეგ გამოქმედდება, რაც ბაზარზე ენერგიის რამდენიმე მიმწოდებელი გაჩნდება. ეს მექანიზმი მომხმარებელ საშუალებას ას მისცემს ვებგვერდის დახმარებით შესაბამისი მიმწოდებელი აირჩიოს. ბაზრის ასე ვთქვათ კონკურენტული გარემო შემოდის. ამიტომ განსაკუთრებული სიფრთხილით ვცდილობთ ჩვენ საქართველო რომ სწორად გადავდგათ ნაბიჯები, ყველა გამოცდილება რაც კი არსებობს მსოფლიოში კარგად გავიაზროთ და მივიღოთ ის გადაწყვეტილებები რომ ნაკლები სირთულეები შეიქმნას ამ პროცესში. აი ზუსტად აი ამ გამოწვევებიდან გამომდინარე ჩვენ ახლა ვმსჯელობთ როგორ მივიდეთ სწორ გადაწყვეტილებამდე. ბუნებრივია გვაქვს გარკვეული ხედვები, მაგრამ კარგია ის რომ ჩვენ უცხოელ პარტნიორებთანაც გავდივართ ამ თემებს. ელექტროენერგეტიკაში მდგევად შეიძლება იყოს პირველ ან მეორე საფეხურზე, ანუ ჩვენ მეკნე ბევრი გვაქვს გასავლელი, სანამ გაჩნდება სხვადასხვა ტიპის მიმწოდებლების რაოდენობა, სანამ ჩვენი კომპანიები, ვინც ეს შემოვლენ ამ ბაზაზე მუშაობას ისწავლიან, კარგი ხანი გვაქვს მოგვიწევს. ერთი თემა არის ფასის შედარების კალკულატორები და სხვადასხვა მოდელები ამ კალკულატორების. Ну, როდესაც შეიძლება მოხმარებელი ვებგვერდზე შედის, სპეციალურ ვებგვერდზე და ამ ვებგვერდზე ირჩევს მიმწოდებლებს. მართალია საქართველოში ჯერ ეს მცირე რაოდენობით არიან მიმწოდებლები მხოლოდ გაზში, მაგრამ ახალი კანონმდებლობის ფარგლებში გამოჩნდებიან სხვა მიმწოდებლების თავისთავად და ენერგეტიკის მარეგულირებელთა ასოციაციის შეხვედრა ხვალ დასრულდება. მასში გაერთიანებულები არიან პარტნიორი ორგანიზაციები, მათ შორის ამერიკის შეერთებული შტატებიდან. მადლობა გიგა, გიგა ბენიამ გაგვაცნო თუ როგორ მიმდინარეობს ენერგეტიკის მარეგულირებლების შეხვედრა თბილისში.